პირველი მარტიდან დღემდე აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულ ადამიანთა სიაში 500-ზე მეტი მოქალაქე მოხვდა. კანონში ცვლილებების შემდეგ შეზღუდვა 25 წლამდე პირებს სოციალურად დაუცველ ადამიანებს და საჯარო მოხელეებს შეეხოთ. არასამთავრობო სექტორი კანონის აღსრულებას ერთ-ერთ გამოწვევად მიიჩნევს. ფიქრობ, რომ საერთოდ ასაკძალია ყველანაირი აზარტული თამაშები, იმიტომ რომ საკუთარ თავსაც ზიანს აყენებს და გარშემოყოფ ადამიანებსაც. ამ ახალგაზრდის მსგავსად ქვეყანაში აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული ათასობით მოქალაქეა. მათ უკან კი ხშირად მძიმე ადამიანური ისტორიები და ფინანსური დანაკარგებია. ლუდომანიას ადამიანები ზოგჯერ თვითმკვლელობამდეც მიყავს, ვინც საკუთარ თავზე გამოსცადა აზარტით გამოწვეული მატერიალური თუ მენტალური ზიანი უკვე ჩაეწერნენ განრიდების სიაში, რაც იმას ნიშნავს, რომ შემოსავლების სამსახური ასეთ ადამიანებს აზარტულ თამაშზე ნებისმიერი სახით ხელმისაწვდომობას უბლოკავს. ჩემ შემთხვევაზე რო ვისაუბრო, 24 საათი ნაღდა დავთამაშობდი, თუმცა იმ თამხების კონტროლს ვერ ვახერხებდი, რაც ჯიბეში მქონდა. თამაშზე დამოკიდებულ პირთა სიაში მოსახვედრად ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურს უკვე 519 ადამიანმა მიმართა. კანონმდებლობის მიხედვით ოჯახის წევრსაც აქვს უფლება პირს აზარტულ თამაშზე წვდომა სასამართლოს გზით შეუზღუდოს. ახალი რეგულაცია თამაშს ავტომატურად უკრძალავს სოციალურად დაუცველ საჯარო და პოლიტიკურ პირებს. თუ ფიზიკურ პირზე ელექტრონულად გვიგზავნის მონაცემებს სისტემურ ელექტრონული ფორმით თამაშობის ორგანიზატორი და ასევე ჩვენგან მიდის დასტური იმყოფება თუ არა აგზავნის სიაში თუ არა. ამის საფუძველზე ხდება მონაცემების გადადარება და შედარება. ხოლო რაც შეეხება მიწის ობიექტებს, უშუალოდ ობიექტში შესვლამდე ორგანიზატორი ვალდებულია წარმოადგენინოს პირადობის მოწმობა და გადაამოწმოს იმყოფება თუ არა პირი აგზავნის სიაში. ლატარიების აზარტული და სხვა მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების შემდეგ ახლა ერთ-ერთ გამოწვევად კანონის აღსრულება რჩება. არასამთავრობო ორგანიზაციაში დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ ბიზნესის მხრიდან კანონის გვერდისავლით ალტერნატიული გზების ძიების საფრთხეებს უკვე ხედავენ. შესაბამისად აუცილებლად მიიჩნევენ კონტროლის მექანიზმის გამკაცებას. ბევრმა ადამიანმა ამოისუნთქა, ბევრი დედა არის უკვე ბედნიერი იმითი, რომ ეს კანონი შემოვიდა, მაგრამ დამიჯერეთ არის ის გზები, რითაც ჯერ კიდევ სათამაშო ბიზნესი ფიქრობს როგორმე გაძრეს და რაც შეიძლება მეტი მოგება ნახოს. ჩვენ ყველა მერთმანეთს უნდა გადავცეთ, რომ არსებობს ეს კანონი, დაიზღვიეთ თავი, მოხდეთ თვითგანრიდების სიაში. პირველი მარტიდან აიკრძალა სათამაშო ბიზნესის სატელევიზიო და გარე რეკლამირება. რეკლამის განთავსება დაუშვებელია ქართულ ვებგვერდებზეც. ახალი რეგულაციის მიზანია ხელი შეუშალოს ახალგაზრდებში აზარტული თამაშების მიმართ ინტერესის გაყვებას. ასეთი შეზღუდვები და აკრძალვები მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს იმას, რომ ახალგაზრდები საკმაოდ დიდი ნაწილი არ დაინტერესდეს ამ ბიზნესით. ფიქრობთ, რომ რამოდენიმე ხნის შემდგომ, სადღაც ერთი წელი წლინახევრის შემდგომ, როცა გავზომავთ ჩვენ შედეგებს, ვნახავთ, რომ შემცირების ტენდენცია მნიშვნელოვანი იქნება. რვა კანონ პროექტისგან შემდგარ პაკეტს, რომელიც აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვას და სათამაშო ბიზნესისთვის გადასახადების გაზრდას ითვალისწინებს, პარლამენტმა მხარი 2021 წლის 22 დეკემბერს დაუჭირა. რეგულაციები ჯამში მილიონამდე მოქალაქეს შეეხო.